გლობალური მარათონი ქალთა კიბოს წინააღმდეგ ღონისძიებამ სტარტი თბილისის ბოტანიკურ ბაღში 12 საათზე აიღო. ორგანიზაცია ალიანსი კიბოს წინააღმდეგ ინფორმაციით სიმბოლურ მსვლელობაში მსოფლიოს 80 ქვეყანა მონაწილეობს. დღევანდელ ღონისძიებაში კი საქართველოში აკრედიტებული დიპ კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები არიან ჩართულნი. ძანი ამ გლობალური მარათონის არის მოხდეს მოსახლეობაში გინეკოლოგიური კიბოს შესახებ ინფორმაციის მოპოვება, ასევე დაავადების პრევენციის, ადრეულ დიაგნოსტიკის და მკურნალობის შესახებ ინფორმაციის მიღება მოსახლეობის მიერ. დღევანდელ დღეს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ საქართველო ხდება გლობალური რაღაცა ინიციატივის ნაწილი, რომელიც ეძღვნება ქალთა კიბოს წინააღმდეგ ბრძოლას. გვიხარია ასევე ისიც, რომ საქართველოს მხრიდან წარმომსახე, ასე ვთქვათ, ამ ინიციატივის არის მსოფლიო ჩემპიონი კიკბოქსინგში გიგა ჭიკაძე.